მოგესალმებით ჩემო კარგებო, მინდა შემოგთავაზოთ ქათმის უგემრიელესი კერძი გუმელში ბოსტნეულით. ეს არის ბიუბიუს ნედლი პროდუქცია, ბარკლის გვერდები, რომელიც მხოლოდ მათ აქვთ ცალკე გაყიდვაში. გამოდის განსაკუთრებულად მიყვარს მე ქათმის ბარკლის გვერდები და უგემრიელესი კერძი გამოვიდა, მინდა გითხრათ. მაშ ასე დავიწყოთ. ბარკლის გვერდები ცოტა ნივრის ფხვნილში, ოდნავ პაპრიკაში და მარილში ცოტა ხანს დავამარინადე, შემდეგ ღუმელის ტაფაზე გადავიტანე, მოვასხი ცოტა ზეთი და შევწვი ბოლომდე. შეწვის შემდეგ გადმოვიღე და წინასწარ მქონდა მომზადებული ბოსტნეული დაჭრილ მდგომარეობაში. ალყად ხახვი, პამიდორი ოთხად გადაჭრილი კანიანად, წვრილად დაჭრილი ნიორი, ცოტა უცხო სუნელი, რადგან მომწონს მისი გემო. ახლა ოდნავ დავამატე კიდევ კურკუმა, მარილი, წიწაკა გემოვნებით. ეს ყველაფერი წითელი და მწვანე ბულგარულები თითო-თითო რგოლებად დაჭრილი, ეს ყველაფერი აურიე კარგად, დავამატე ამ შემწვარ ხორცს და შევაბრუნე ღუმელში ჯერ ზედა-ქვედა წვით, შემდეგ ზემოთა წვა გამოვრთე. როგორც ხედავთ, ეხლა პამიდორი სულ დაიშალა, ბოსტნეული მორბილდა და სასწაული გემოს წვენი მივიღე. ეხლა მე ამას დავამატებ წვრილად დაჭრილ რეჰანს და ქინძ ცოტა ოხრახუშსაც. აი ასე, რა თქმა უნდა, ამას ფოტოებსაც გადაუღებ და ტექსტსაც დავწერ, რეცეპტის სახით შემოგთავაზებთ. აი ნახეთ, ძალიან გვიყვარს ჩვენ ბიუს პროდუქციით მომზადებული კერძები. აი ეს არის ბარკლის ძირი. აი ასე. ეს არის სულ რაც მინდოდა მეთქვა, ჩემი ინვალიდობის გამო სრულ მომზადების ვიდეოს ვერ ვწერ, მიჭირს ფეხის გამო, მაგრამ რასაც და როგორ ვამზადებ, ყველაფერს დაწვრილებით ვხსნი ჩემს რეცეპტებში და ჩემს ვიდეოებში. დაგემშვიდობებით, ნახვამდის.